ჰა? აბა გავიკეთოთ სენდვიჩი. ძვირფასო მეგობრებო. დიდი თხოვნით, ხალხის დიდი თხოვნით, რახანც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ ჩვენმა ახალმა გუდისყველმა. ჩამომაქვს კიდევ თუშეთიდან ხვალ დილით აქ იქნება 8 გუდაყველი კიდევ. არ კი ვაპირებდი, მაგრამ ნუ იმდენად დიდი სურვილია, რომ აუცილებლად თავს უფლებას ვერ მივცემ, რომ ეს სიამოვნება მოვაკლო იმათ, ვისაც ასე ძალიან უნდა თუშური გუდის ყველი და 8 გუდა ჩამოდის ხვალ დილით კიდე აქ. კახეთშია ეხლა, ხვალ დილით გამომიგზავნიან, ესე 6 საათზე და ხვალ შაბათ კვირა გვექნება კიდე ის 8 გუდა და დანარჩენი ოქტომბრის პირველში ჩამოვა. ასე რომ ვისაც გნებავთ, ვისაც გსურთ, ხვალ შაბათს და კვირას 8 გუდა ყველი გელოდებათ. ეს არის დიეტური სენდვიჩი. ხვალ ესე 6-7-ისთვის აქ იქნება უკვე 5 საათამდე ვიქნებით. შეიძლება 7-მდეც და აი ამის გარეშეც არ შემიძლია. და შაბათ-კვირა რა თქმა უნდა კიდე გელოდებით, ეს არის ნამდვილი თუშური დელიკატესი, ნუ ის რაც არის ხო ვიცით, მაგრამ ეს არის სულ სხვა. აი ვინც გასინჯა და დააგემოვნა და ვისაც ცოტა ეჭვი ეპარებოდა, დავარგებულს ვინც ელოდებოდა და ნუ ეს გასინჯა, ყველა აღფრთოვანებულია და აი საოცარია, მართლა საოცრება განძია და მინდა რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გქონდეთ ამის სიამოვნების არჩევანი, ასე რომ გელოდებით, მობრძანდით, ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები, ვინც დიეტაზეა. ჯიმ მორისონს ხო არ ვაჭამო? ჩემ საყვარელ ჯიმ მორისონს. ვახ, ჩემი კაი საქართველო. ჩემი კაი საქართველო.